მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გადავიღებთ ვიდეოს, სადაც ვამაგროვებთ 10 win streaks და სანამ დავიწყებთ ვიდეოს, გამოიწერეთ არხი, ჩვენი არხი და დაილაიქეთ ვიდეო და ზარის ღილაკი გააქტიურეთ, ხო და რაღა დაგვრჩენია შევალთ თამაში და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, აი შევედით და ესე შევქმნათ. მე ორივეზე მაღალი ლეველი ვარ. ხო. მე გამთირა დამეკარგა, მაგიტომ ვარ ესეთ ლეველზე. მეგობრებო, ნახეთ, დაიმონდ ვრაპი იმაზე, რა ქვია, ჯამფადზე რა და მალე აი ნახე, დარქ მათერი. პირველად ვხედავ დარქ მათერს. არა, არ დავურბავდი. აი აი კიდევ კაი გოლდ თაჩი და ეგეთები არ მინდა და. აი შეიძლება ვერ მოვა ბოლო 10 ვისტრიკი, მაგრამ ვეცდებით სავარაუდოდ. სავარაუდოდ არ ვეცდებით. მთელი ძალით. არა. კაი, მაგარი ქრენჭი ვარ. გაჭედა. უნდა მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, გამოიწერეთ არხი და წავიდეთ 52 წელზე. აა, ჯერ 6 გამომწერზე ვართ, მაგრამ 10 გამომწერზე ავიდეთ ამ ვიდეოს შემდეგ. ხო. წინა ვიდეო მოაგროვა 25 ნახვა და მაქედან სულ რაღაც ექვსმა ვიღაცამ დაალაიქა. და გამოიწერა. ხო. ნუ აი ერთი კომენტარი მაინც დაგედოთ რა. ხო. აი ერთი კომენტარი დაგედოთ რაღა არის და დაგეწერათ კომენტარებში დაწერეთ რა თამაში გინდათ რომ გადავიღოთ Roblox-ში. და Brawl Stars-შიც. ხო, Brawl Stars-საც გადავიღებთ ხოლმე. ხო. აი ერთი კომენტარი 25 ადამიანიდან რა გახდა? კაციდან. ხო, კაციდან რა გახდა? რომ გამოიწეროთ არხი ან დაწეროთ კომენტარი. ხო, ანუ არა, არხი ანუ თუ აკაუნთი არა გაქვთ, მაშინ ვერც გამოიწერთ და ვერაფერს ვერ იზავთ. ანუ თუ აკაუნთი არა, ვისაც გაქვთ, დავასმა იპე. ჭედავს, არა უშავს. არა უშავს, მაგრამ მე როლოვერით მოვკლებ. თუ ვერ წინა ვიდეოში ძალიან ჭედავდა, ხო და დღეს აი ნახეთ, აი სულ რაღაც 82 FPS რაღა პინგი. ნახეთ, აი რაც და მე კიდე 96 პინგი. ხო, აი წინაზე ერთი 170 მქონდა. ხო. დატ რატო დაწერა? ო, გრენეიდი არა ეს რა. ნუ ჩემი. იგი, ნუ კვდები. რატომ მოკვდი? აუ, შეხედე. ე, რა? ეს როგორ აცდა? შეიძლება ეს რაუნდი წავედოთ. შეიძლება არა, კი. აი რატოა pay to win ზმუკი? ზმუკები არიან. კაი, გავიყურნეთ. ახლა სერიოზულად. მეგობრებო, გიოს აქვს 85 გასაღები, მე მაქვს 209 და არ ვიცი რა შევაგროვო, ანუ მთლიანი loadout-ი მაქვს. და გვითხარით რაში ავაგროვოთ. აი მე არა, მე უკვე ვიცი რასაც ვაგროვებ. მე ვაგროვ Event Horizon-ის, ანუ ხო, რა თქმა უნდა Event Horizon-ი სნაიპერის სკინი არის, მაგრამ გასაღებით ვერ იყიდიო და როგორ აგროვება. ანუ თიქეთები მაქვს 8 ცალი. აუ, კლიკი ჰაერში და ჰაერში იმას დავასნაიპე. კლიკი, ვინ კლიკი? აა. კლიკი? აუ, ლელო ვერ ჯობია. აი, აი. აუ, იმაში ჩავდექი, Subspace Trip ძალიან ცოტა სიცოცხლე მქონდა. აუ, ძმა, ნახე, აი მთლიანი pay to win loadout-ში. რა! არა, უშავს, ანუ ორი დღის წინ ეს დათუნა, ჩემი მეგობარი და ძმაკაცი. იყო 154 ლეველზე. და ეხა ორ დღეში ავიდა 166 ლეველზე. რამის გამო ვსჭერდი? აუ. აი მას ჩემი საყვარელი თამაში, ანუ მე თითქეთები მაქვს 8 ცალი რა, 10 ცალს რომ ავაგროვებ, მე შობს დავსთორავ, სანამ Event Horizon-ი არ ამოვა, იქამდე დავსთორავ. დავსთორავ რა. ახალ იმას, ანუ სამ გასაღებს და ოთხ გასაღებს სად არის? Subspace ჭრიპა მაინდი რა. კაი, bang bang chicken gang. Bang bang chicken gang. ეგ მუშაობს? ხო. მეგობრებო, ეს ხმები არ შეიმჩნიეთ. არა. მოვკვდი და არა. Slingshot-ი ძმა გაწიეთ რა. აი. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. შევალთ და დაგიბრუნდებით. არა, იმიტომ რომ ეხლა ძალიან მალე, აი ხო ვთქვი ძალიან მალე შედის თქო და ეგ ეს უცნაური ხმები არ შეიმჩნიოთ. უცნაური რა, ბავშვი ტირის, ჩემი ძმა ტირის და არ შეიმჩნიოთ. ტირის რა ყვირის. ნუ შეიძლება თქვენ საერთოდ არ მოგესმათ, მაგრამ ჩვენ გვესმის და თუ თქვენც მოგესმათ, მაშინ ბოდიშით. აუ, იმას ექნა. კი, თავიდან შევდივართ. კაი, არა უშავს. ეს ხელი წავაგეთ. ხო, კაი, შევალთ და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, შემოვედით და ეხლა დავიწყებთ. აი ძალიან მინდა რომ dark ჩემ პირველ dark materia ვიღო. სად? ნანაირად ის. აი ვაი. ტოი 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 ტოი. ვაი. რა? აუ ეს RPG რა. RPG-ს იყენებენ. ჩემი კაი რა, ტროლოვდა. ტროლ. კაი, ამ ხელს არ წავაგებთ მაინც ეხლა 99 33. კაი, იცი რატო? იმიტომ რომ მე იცი რას ვიზავ ეხლა ხარ ხო? მე ეხლა ამოვიღებ riot shield-ს და შორტის. ნახეთ? ოპა. მოკვდი, ეს ერთი. კიდევ გამოვიყენე. არ მაქვს. ერთი ტყვია მაქვს. გაყინვის რა. რასო ანუ წავაგე? 45. რამდენი სიცოცხლე აქვს ნიკო? არ ვიცი. კითხე. რამდენი გაქვს? სადა? ეგა. აბა რა. აბა რა. ერთი გავუთანაბროთ. ვამო! ვამოს. აიღე RPG რა მე რა. ეს იმედია კარგი ვიდეო იქნება. 100 გავყინე, ორივე გაიყინა. ნუ, ეს ერთი? მოკალი? კი. აა, იაპუფსი. რა იაპუფსი? აუ, ჩვენ ვთქვით, რომ შემდეგ შაბათს ვიდეო დაიყიდება, მაგრამ ვერ დავდეთ. ერთი თვე უკვე ვიდეოს დავდეთ, მაგრამ არ დაიდო რატომღაც და 2-1. ეს რაუნდი მაგრამ უკვე ზაფხული არის, დაიწყო. წიგნებიც ჩავაბარეთ. ხო და ეხლა ძალიან ბევრ ვიდეოს დავდებ. ძალიან ბევრ არა რა, კვირაში ერთხელ ალბათ. გამარტყა! გამარტყა და მომკლა. და ეს აიღე RPG. აიღე RPG. არ მინდა. რა არ გინდა? არ მინდა. ხო და მაშინ აუ ძმა რატო ვინი წაიღეს? კაი, ასოლტ რაიფლს ავიღებთ. მაშინ მე და გარგა, გიორგი უფრო სწორად. გარგას მეძახის? კაი, ბოდიში. ასოლტ რაიფლშიც თუ არ მოვიღო, ეგრევე სნაიპერს ვიღებ. ეს რა? მე ასოლტ რაიფლი მაქვს. აი! ეს რატო? აუ ძმა, მეზიზღება ასოლტ ყლეობა. აი რაიფლი. აუ, მუშტებით მიტოვ და მეთქი რას მიტოვს გამწარებული. ამას ცოტა სიცოცხლე აქვს, 99 ლეველია. მაინც რამდენი? რა? What the heck, bro? What the fuck? What the fudge? What the fudge? What the fudge? ხმები არ შეიმჩნიათ. ნუ შეიძლება თქვენ არც გესმოდეს, მაგრამ მაინც არ შეიმჩნიათ. გადი! რატო? მირტყავს. რაიოტ შილდი ამოიღე. ეგა. აი! შენც გაიყინე? როდის გავიყინე? კი. ეს ხელი? არა. Fuck you რა. ეხლა დავიწყოთ. დავიწყოთ. შეიძლება 10 მეტრი კი ვერ მოვაგროვოთ. ხო, შეიძლება 5 ან 7. არ ვაშე არ მოვაგროვოთ მინსტრიკი. წინა ვიდეოში შემთხვევით ვინ სტრიკის მაგივრად გინსტრიკი დავწერე ხო და ბოდიში. ეხლა აღარ დავწერ გინსტრიკს. ეხლა ვინ სტრიკს დავწერ. აუ ეხლა იცი რა მაპი მინდა, კაროჩე. არა, არა, არა! აი ხო. გიჟია, გიო, გიჟია. აუ გაგეფოთ. მე მალე ავალ იმაზე, რა ქვია, 200 ლეველზე ჩემი ოცნება არის. ჩემი ოცნება კი არის რომ მე ავიდე 150 ლეველზე. მე ეს 60 რო არ წავშლებოდა უკვე ვიქნებოდი 150-ზე. მაგრამ წინა აკაუნტში ვიყავი 100 რაღაცაზე. ხო, მგონი 120 134. აუ. ეს წავაგეთ, წავაგეთ. ეხლა რომ არ გვიჭედავდეს სახეს გავაცნობდით. მართლა, ანუ როცა არ გვი იმიტომ რომ 153 პინგი მაქვს. ხო. და სულ რაღაც 24 FPS-ი. აი 30 54 FPS-ი მაქვს ძმა. მე კარგია. ხო ვიცი. ნუ sandbox-ი ისინი ხო რა შტერები. გოგოებს რატო გვანან? ერთი უფრო სწორად. რანაირად გასნაიპებენ ვა? არ წაიღო სადმე. მეგობრებო გიორგი გაბრაზდა და წავიდა. არა დაბრუნდა გეხუმრებით, მაგრამ მართლა გაბრაზდა. კაი მე კატანა ვშავ, ჩემი კაი კაცი. კატანა. ამ მგონი ყველაფერი აქვს ლეგენდარების გარდა. ყველა ორი ლეგენდარი მაქვს. ანუ ლეგენდარების გარდა ყველაფერი გაქვს. ხო. ყველა თოფი მაქვს თამაში ლეგენდარების რა და ესეთი დავსნაიპები. აბა რა! აბა რა! ნუ ერთ სითათლაზე ვიყავი და დავასნაიპე. 3 და 1. კაი მეგობრებო, მოვიგებთ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვერ მოვიგეთ ეს ხელი, ხო და ბოდიში გიხდით, ვერ ავაგროვეთ 10 ვინსტრიკი, 0 ავაგროვებთ. ხმაურისთვის ბოდიში გიხდით და ჩვენი არხი გამოიწერეთ და ნახვამდის.